უკვე ორი კვირა რაც ორხევის დასახლება იტბორება ადგილობრივების თქმით სასმელი წყლის მილით 15 დღეზე მეტია მწყობრიდანაა გამოსული დატბორილია სკვერი ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია და სკოლა წყლის ნაკადი ქუჩაზე მიედინება სადაც ლიბერტი ბანკის ბანკომატია ადგილობრივებს პენსიის აღება უჭირთ ისანი სამგორის რაიონის მუნიციპალიტეტის თავმჯდომარემ ჩვენი გადამღები ჯგუფი წყალკანალში გადაამისამართა სადაც არავინ დაქვდა რო არ გადაიხადო ერთ წამსას აღარ გაგიჩერებენ, გაგითიშავენ და ამხელა წყალი რომ მედია, მიედინება, იმას არავინ არ კითხულობს, საიდან მოდის ეს წყალი. არავის არ აინტერესებს მაგის გაკეთება, გარემონტება. უკვე რამდენიმე დღეა ესეთი სიტუაცია არის, რა ვიცი, არავის არ გამოუთქვია სურვილი, რომ რა ვიცი, მიხედონ. რა ვიცი, არც არავინ ყოფილა მოსული, რომ ამ წყალს რა მეშველება და საერთოდ რატომ მოდის ეს წყალი? წყალგალას უნდა ითქვას. აა, კი, მაგრამ თქვენ ხო ადგილობრივი ისახართ. წყალგალები კერძო კომპანია. და ანუ ის ქუჩები იტბორება, ეს თქვენ არ გეხებათ, ანუ და სკოლის წინ რო ტომრებით აშენებენ ბარიკადებს. აი, აქ არის წყალგალის ობიექტი ჩვენგან ტერიტორიის ქუჩაზე დაახლოებით 100 მეტრში და აი მანდ გაცენ კომპეტენტურ პასუხს.